Аймукрату Арасабхе Гарибашвили сада Кобахидзис политикур карьера Саломе Зурабишвилма Иериши сторет ор Ираклизе миитана да Бидзина Иванишвилс гадаепара. Президентма дасавлетчи олигархис проблемеби премьер-министрса да партиис тамждомарес даабрала. Политикур да сазогадоебрив цраебши доминантурия мосазреба ром президентис гамосла имсахуребода дасавлетчи Иванишвилис укидуреса дазианебули репутациис гадарченас. Амитом Зурабишвилма квела чаварднам тавробаса да партия сахкида. Рамдениме дгис цин Иванишвили საწინააღმდეგო განცხადება უკან წაიღო და ოლიგარქს საჯაროდ დაუჭირა მხარი. ქეთი ხიდიშელი ხელისუფლებაზე მოგუყვება, რომელიც საქართველოსთვის გადამწყვეტ მომენტში ოლიგარქის კარზე ინტრიგებით არის დაკავებული. Саломе Зурабишвилзе ახლა ყველა განაცხადებულია, თუმცა სხვადასხვა მიზეზის გამო ქართულ ოცნებას საქართველოს პრეზიდენტისგან კრიტიკა არ მოეწონა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს კი Саломе Зурабишвилის უმოქმედობა. დიახ, დაახლოებით 40 წუთის განმავლობაში საქართველოს პრეზიდენტი საუბრობდა სხვის გაუკეთებელ საქმეებზე, თუმცა რა გააკეთა თავად ამაზე საქართველოს პრეზიდენტს არ უსაუბრია. Владимирович, им сейчас разъяснил, что мы зробили садами с сателлитами, с антисахарным цифровым кампанией Агебули. Кобахидзем Зурабишвили радикалების სიას მიაწერა, ალბათ იმიტომ, რომ პარტიის თავმჯდომარეს დასაკარგი ახლა ბევრი აქვს. Ივანიშვილთან Зурабишвилმა სწორედ ის და Гарибашвили დაასმინა. Რაც შეეხება პარტიის რიგითებს, აქ დიდი დაბნეულობა შეიმჩნევა. The message box-ი თავდაყირა დადგა. Აქამდე იცოდნენ, რომ Зурабишвилსა და ოცნება შორის არჩევანი პარტიის სასარგებლოდ უნდა გაეკეთებინათ. Ახლა აპრობირებული შაბლონით ჩავარდა, რადგან პრეზიდენტმა ოცნების წინააღმდეგ Иванишвилის დაცვის მოტივით გაილაშქრა. Саломе Зурабишвилის კრიტიკა, რომ ქართულმა ოცნებამ საქმე გააფუჭა ბრიუსელში. Არ უზიარებ? Იზიარებთ თუ არა, რომ ფარდაახტილები ჩვენ დავრჩით? Მე არ ვფიქრობ, რომ საქართველო ფარდაახტილია დღეს. Ან Саломе Зурабишвилის კრიტიკას არ იზიარებთ? Არა, თქვენ იზიარებთ? Саломе Зурабишвилის განცხადებას თუ იზიარებთ ბიძინა Иванишвилის კონტექსტში, რომ გადაუმოწმებელი ფაქტები მოხდა რეზოლუციაში. Გადაუმოწმებელი ფაქტები მოხდა რეზოლუციაში კი. Ან ბიძინა Иванишვილთან დაკავშირებით ეთანხმებით Саломе Зурабишвилს და სხვა ყველაფერში უარყოფთ? Გადაუმოწმებელი ფაქტები მოხდა ბევრი რეზოლუციაში. Амас არჭირდება მათ შორის არც საქართველოს პრეზიდენტის მტკიცება. Ბიძინა Иванишвилის სანქციებთან დაკავშირებულ საკითხს კარგია ის რომ მან დააფიქსირა რომ ეს იყო აბსოლუტურად უადგილო იმ რეზოლუციაში და არასწორი და არასამართლიანი. Саломе Зурабишвилის პოზიციას იზიარებთ რომ ქართულმა ოცნებამ საქმე გააფუჭა ბრიუსელში. თქვენს გეკუთვნით ეს შენიშვნა? Თქვენს ტელევიზიას არასდროს არ ვაძლევ ინტერვიუს, ვიდრე ხართ პოლიტიკურად მიკერძოებული ტელევიზია. თქვენ რა გააკეთეთ იმისთვის რომ ბრიუსელში საქმე არ გაგიწევთ? Ჭეპინათ იზიარებთ Саломе Зурабишвилის მიკერძოებული ტელევიზია? ბიძინა Иванишвилის დაცვის ასპექტშიც როგორია თქვენი პოზიცია? მიკერძოებული ტელევიზია. Мат მდგომარეობას ამძიმებს ისიც, რომ არიციან Иванишвилის პრეზიდენტი ნებით თუ ოლიგარქის დაკვეთით გადაეფარა. Ფაქტია, Иванишвилის კეთილდღეობისთვის საკუთარი ავტორიტეტით გარისკა. გაფუჭებული საქმე აშკარად გამოვლინდა სხვადასხვა კუთხით. ყველაზე ნათლად გამოჩნდა ეს იმ ნაწილში, რომელიც აპელირებს ბიძინა Иванишвилის სანქცირებაზე. ასეთი ტექსტი თავისი ფაქტობრივი უზუსტოებით და დაუსაბუთებელი ბრალდებებით. Садово канонებზე, პოლიტიკურ მართლმსაჯულებებზე, ნიკა გვარამიას დაპატიმრებაზე, იზოლაციის საშიშროებაზე, ყველაფერზე პასუხისგებლობა ოცნებას დააკისრა. 40 წუთი პარტიის გაუკეთებელ საქმეებზე ილაპარაკა, მაგრამ რა გააკეთა თავად არ უთქვამს. არათა შანსი ბევრჯერ ჰქონდა, მაგალითად მაშინ, როცა ხელი მოაწერა სადავო კანონებს მოსამართლეთა გამწესებასა და ინსპექტორის სამსახურის გაუქმებაზე. არ გამოიყენა კონსტიტუციური უფლება გვარამიას შეწყალებისთვის და არაფერი გააკეთა სააკაშვილის გადასარჩენად. აქამდე არც ივლისის ორგანიზატორების დასჯა მოუთხოვია. დაიწყო და აღარ გაჩერებულა სხვადასხვა გადაწყვეტილებები, პირველ რიგში ამ შარმიშელის დოკუმენტის ანულირება, 5 ივლისის საქმეზე არაშედეგიანი გადაწყვეტილებები, არაქმედითი გადაწყვეტილებების არ მიღება. შეიძლება ვახსენოთ, რომ გვარამიას უდროოდა საჟელის ყველაზე მძიმე ფორმით დაკავება, როცა უკვე ვიცოდით, რომ ეს საკითხები დადგებოდა ევროპარლამენტის რეზოლუციაში. ერთგვარად ვიმუქრებით, თუ არ მოქცეს სტატუსი,
Парда саухтит, арбицира, парда саухтит, дорогура ухтит, маграм. Парда чвензеру, нельдела ахтилия, эсунда гвадар дебдес, менгоми. Парда ром нам дулат беврам эсайхада, ак президенти Марталия. Амбрипинги шемдек оппозиция президент ситуацию мокавшире дагаргани хилавс радган ман квэгнис момавалса да Иванишул Шорис Арчевани амуканас гнанца шиачера. Тбилиши квэгнис момавлис дасацава дабрунда. Миси бурзолаки моцодебепса да церилебис церас исэ вергас цда. Еврокомиссия президент Хардачера Саджарот Стхова. Еврокавширис цевр квэгнептаки церилебис гагзавнис пиробададо. Телиан период из Ганвало Баширацис президентия. Рага, кета имис, пишу карту Лоцневас, Арга и Пучевина, и Сакмер, Омерга, Пучевур, Сакмер, Зауброкс. А сети рамше Моктоваза, президент Варом, Пидзина, Каргия, Маграм, карту Лоцневас, Гунди, Аруарга, Обахидзи, Аруарга, Дахари, Башули, Аруарга, Твара. Синам Дулеша, и Саломе, Затуга, Кета, Пидзина, Соребас, Тасаулетана, Таула, Гевста, Могуарев, Скола, Паса, и Скзаунили, о президент Искан. Эсарари позиция Рома, Сасмевиси, Арев. Чем ты залиен капиода на телеру, ту агретике Барибашул Сакобахидзес, мат Винц Мартаус, и стари тавари проблема. Та полос политикур шефасебепс ром гавцдетта социалур ксалс гадавхедот рад куа президент ва хангзлеви брифингис моклеши нарси сазогадуэбам асе гайго. Мы патара трюки гавакетис, когда шоэсэс, ма пикребулин кунда да мегуна, то мартиви гасагеви епо, маграм. Салиен беру шемекит, хадару горчан свергайгес.